გამარჯობა, ეთერშია ბიზნესი. რუსთავი ორზა, მე ჟურნალისტი სოფო ხანეშვილი, გრიგა ვარ. ქართული პროდუქციისთვის არაბეთის გაერთიანებული საამიროების ბაზარი იხსნება. საქართველოსა და არაბეთის გაერთიანებულ საამიროებს შორის ყოვლის მომცველი ეკონომიკური პარტნიორობის შესახებ შეთანხმება უკვე ძალაშია. ეკონომიკის სამინისტროში იმედოვნებენ, რომ ხელშეკრულების ამოქმედება ქვეყნებს შორის სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებას და ინვესტიციების მოზიდვას კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხელს. 2023 წლის მონაცემებით სავაჭრო ბრუნვაწლიურად საქართველოსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებს შორის 29%-ით გაიზარდა და 428 მილიონ დოლარს გადააჭარბა, აქედან 54 მილიონი ექსპორტზე მოდის. აღნიშნული შეთანხმება შესაძლებლობას აძლევს ჩვენს ექსპორტიორებს და მწარმოებლებს თავისუფალი ვაჭრობის რეჟიმით საქართველოში ნაწარმოები, როგორც პროდუქცია, ასევე მომსახურება გაიტანონ და ცდომა ქონდეთ ერთ-ერთ მაღალწოდებულ თუნარიანობით გამორჩეულ ბაზარზე. აღნიშნული ბაზარი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, გამომდინარე იქედან, რომ ბოლო წლების განმავლობაში მნიშვნელოვნად გაიზარდა ექსპორტი, მათ შორის 70%-ზე მეტი ზრდა დაფიქსირდა გასულ წელს, რომელიც ნიშნავს იმას, რომ უკვე შეთანხმების ძალაში შესვლამდე ახპოვა საქართველოში ნაწარმოებმა პროდუქტმა პოპულარობა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული შეთანხმების ძალაში შესვლის შემდეგ, რომელიც უნიკალურია და ამბიციურია სხვა შეთანხმებთან შედარებით, რომელიც ემირატებს გაფორმებული აქვს და 98% ფაქტიურად საქართველოში ნაწარმოებმა პროდუქტების იქნება განთავისუფლებული საბაჟო გადასახადისგან. სათავგადასავლო ტურიზმი ერთ-ერთი მოთხოვნადი მიმართულებაა მთელ მსოფლიოში და ეს მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. მოგზაურობის მოყვარულები დასვენებისთვის ლოკაციების შერჩევისას რამდენიმე კრიტერიუმით ხელმძღვანელობენ და ერთ-ერთი სწორედ თავგადასავალი და დაუვიწყარი შთაბეჭდილებებია. მასშტაბები და პოტენციალი კარგად რომ დავინახოთ, რამდენიმე რიცხვს გეტყვით. მაგალითად, 2023 წელს მსოფლიოს მასშტაბით ქვეყნებმა სათავგადასავლო ტურიზმიდან 483 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღეს. ამ გამოცდილებაზე დაყრდნობით არის მოლოდინი, რომ 2024-2032 წლებში ეს რიცხვი საშუალოდ 15%-ით გაიზრდება. სათავგადასავლო ტურიზმის მზარდმა მოთხოვნამ დღის წესრიგში ინფრასტრუქტურის განვითარებას დააყენა, შესაბამისად ამ მიმართულებით ინვესტიციებაც მოიმატა. მსოფლიო ტრენდს მიყვება საქართველოც. უკვე ორი წელია მუნიციპალური ფონდის დაკვეთით და მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მშავ ხევსურეთში სათავგადასავლო ტურიზმის განვითარების პროექტი ხორციელდება. ნაწილი უკვე შესრულებულია და ვიზიტორების მისაღებადაც მზადა და საინტერესოა, რა ეტაპზეა ზოგადად პროექტი და ზოგადად ქვეყანას სათავგადასავლო ტურიზმის რა პოტენციალი აქვს. ამ თემებზე ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებ. ჩვენი სტუმარია ალტიჰატის მართველი პარტნიორი ნიკოლო ზალავიძე. მოგესალმებით ბატონო ნიკოლოს, მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა დაპატიჟებისთვის. პროექტით რომ დავიწყოთ, ნაწილი უკვე შესრულებულია ორი წლის განმავლობაში, რა გაკეთდა კონკრეტულად, რომ ვუთხრა ჩვენს მაყურებელს, და რაც გაკეთდა, მზად არის თუ არა ვიზიტორების მისაღებად და რა დარჩა? პირველ რიგში ყველას მიულოცავ ჩვენს დიდებულ გამარჯვებას, საფეხბურთო გამარჯვებას, უსრულებ ჩვენს ნაკრებს 30-ში აუცილებლად გამარჯვებას და აუცილებლად შემდეგ ეტაპზე გადასვლას და ძალიან დიდი სიხარულია და მაჟრიალებს ახლა ამაზე რო ფიქრობ. რაც შეეხება პროექტს, პირველ რიგში რაც გაკეთდა, ძალიან მნიშვნელოვანია თავად პროექტის შექმნა იყო ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი, ანუ პროექტირების ეტაპი და დამუშავების ეტაპი, რომელიც მართლა შეიძლება თამამად თქოს, რომ საუკუნის პროექტია. ძალიან დიდი გამოწვევა იყო ამ პროექტის წამოწყება, რითაც პროექტის ავტორებს და ინიციატორებს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. ძალიან კარგად იქნა დამუშავებული შესაბამისად, გაიარა რთული ეტაპი სამ პროექტმა და უკვე განხორციელება, ფიზიკური განხორციელება დაიწყო გასულ წელს. გამომდინარე იქიდან, რომ ეს პროექტი ანუ მოიცავს 7 სამთო ქოხის აშენებას ყაზბეგით და თუშეთის მიმართულებით, 7 ლოკაცია არის, რომელიც ყველაზე დაბალი 2000 მეტრზეა და ყველაზე მაღალი 3042 მეტრზე არის განთავსებული ეს კოხები. ანუ მარშრუტია ესეთი, ასე ვიგინებ თუშეთის. კი, კი, ბატონო, თქვენ ყაზბეგი ჯუთა ომალო ქვია ამას, ან ჯუთადან შეგიძლიათ ესე წრიულ მარშრუტზე წავიდეს ნებისმიერი მსურველი ამ სახით. ეს მარშრუტი პირველად დაახლოებით ახლა 19 საუკუნის ბოლოდან დაიწყო და სათავგადასავლო, თუმცა ტურიზმია, ეს სამთო ტურიზმი აქტიური განვითარება რომ 20 საუკუნის
Ხარკუნის დასაწყისში უფრო აქტიურად დაიწყო გიორგი ნიკოლაძის დამსახურებით, საკმაოდ დიდი ტრადიცია და ისტორიაც აქვს. Იყო აქ რაღაცა ნაწილი ბილიკების ნაწილი, ეს პროექტი ითვალისწინებს თითქმის 270 კილომეტრის ბილიკის ნაწილის განახლებას და ახალი ბილიკის გაყვანას, რომელიც აერთიანებს ამ სამთოქოხებს, მაგრამ ეს არ არის მარტო ეს კონკრეტული სამთოქოხები, თქვენ იცით რომ ამ მთიან რეგიონში თითქმის დაცული სოფლებია, თუმცა არიან ძალიან ბევრი ესეთი პატრიოტი ადამიანები, რომლებიც არაფრით არ ნებდებიან და ძალიან კარგს აკეთებდნენ ამითი და მათ აქამდე გადადიოდა მათ ესეთ მარტო ხრებზე. ამ შემთხვევაში ეს ინფრასტრუქტურა ეხმარება აუცილებლად, პირველ რიგში ჩართავ ეს ადგილობრივი მოსახლეობის დაბრუნებასაც შეუწყობს ხელს, იმიტომ რომ ეს ინფრასტრუქტურა ის საბაზისო, მოდით ასე ვთქვა. აი რას ითვალისწინებს ბატონ ნიკოლოზ, ეს ინფრასტრუქტურა, ანუ 7 სამთოქოხი, 230 კილომეტრი თქვით, თუ არ ვცდები, ბილიკი იქნება, ეს საფეხმავლო ბილიკი იქნება და აი კიდე რა ინფრასტრუქტურა ვთქვათ, რაც ასევე დაამაგრებს ადგილობრივ მოსახლეობას ან დაბრუნებას შეუწყობს. ეს მნიშვნელოვანი არის ის, რომ თვითონ ეს თავად ბილიკიც რომ დაიწყოთ, ეს ბილიკის ინფრასტრუქტურა, რომელიც არსებობდა რაღაცა ნაწილობრივ, იყო რაღაც თვით შექმნილი ასე ვთქვა, ან შემდეგ ხო ხდება ორგანიზებულად ამ ყველაფრის გაკეთება. ეს ნიშნავს როგორც ფიზიკურ სამუშაოებს ამ გრუნტზე, რომელიც და ყველანაირი ამ საფრთხოების ნორმებით ხდება, დაცვა და ძალიან კაცრი ზედამხედველობის ქვეშ კეთდება ეს პროექტი. ასევე ხდება მის სპეციფიური მარკირება საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, ხდება ამ მარკირებული ბილიკის გადატანა უკვე ციფრულ რუკებზე, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ შესაბამისმა ვიზიტორებმა, ვინც საქართველოს კარგად არის უნდა ისევ და ისევ ამ ჩვენი ცნობილი ამ საფეხბურთო სპორტული მიღწევებიდან გამომდინარე, უფრო მეტი ადამიანი იგებს საქართველოს შესახებ, უფრო დაინტერესდება რომ ჩვენი ლანდშაფტით და ამ ბუნებრივი შესაძლებლობებით, მათთვის უფრო ადვილი იქნება გადაწყვეტილება მიიღონ, როგორ უნდა წამოვიდნენ მარშრუტი, საიდან უნდა დაიწყონ, რა ტიპის თავგადასავალი ელით მათ. და თქვენ აღნიშნეთ ციფრებში, გლობალური ციფრები საკმაოდ დიდია და მზარდია ძალიან, მიუხედავად თუნდაც ამ პანდემიური პერიოდისა და პოსტპანდემიური პერიოდის შემდეგაც, უფრო ტურიზმის ნაწილში გაიზარდა მნიშვნელოვნად, დაახლოებით 6%-ით მეტის დააქვს სათავგადასავალო ტურიზმს, რაც ჩვენ ქვეყნის ლანდშაფტიდან გამომდინარე საშუალებას გვაძლევს, რომ უფრო მეტი მაღალმხარჯველი სპეციფიური ტურისტი მოვიზიტოს. აი ეს მინდა და მეც მეკითხა ზუსტად, რომ აი სათავგადასავალო ტურიზმის მოყვარული ვიზიტორები რითი განსხვავდებიან ჩვეულებრივი ტურიზმის, ჩვეულებრივი ტურისტებისგან, ანუ რა შეგრძნებებს მიყვებიან ისინი და ჩვენ რას ვთავაზობთ? ჩვენ ვთავაზობთ რამდენად ხარჯველ საკმაოდ ეგოისტას, ზოგადად ესეთი სასპეკულაციო თემაა ძალიან დიდი, მაგრამ რომ უფრო ჩაუღრმავდეთ და დავშალოთ მარტივ მომრავლებად, ეს ისეთი ტიპის ტურიზმია, რომელსაც სეზონურობა დიდათ არ ახასიათებს, იმიტომ რომ ზამთარში ჩვენ სამთოკურორტები, რა თქმა უნდა, რომ ძალიან კარგად არის განვითარებული და ძალიან დატვირთულია, მიუხედავად ამისა ვითარდება ძალიან მნიშვნელოვნად უფრო ესეთი სკი ტურიზმის მიმართულება ზამთარში, რომელიც ესეთი ალპურ სრიალის შეიძლება ასე ვთქვათ, რომელიც ბოლო წლებია ძალიან დიდ პოპულარობას იხვეჭს და საქართველოსში ძალიან აქტიური გახდა. ეს ისეთი დარგია, რომელიც უკვე საინვესტიციო დანახარჯებს მოითხოვს ძალიან დიდს და შესაბამისად თქვენი ეკიპირება საკმაოდ ესეთი დიდ ინვესტიციის თანდათან არის დაკავშირებული, მაგრამ ყველგან არ არის ამ ასე ვთქვათ ნების კარგი გაგებით დაკმაყოფილება, ჩვენ ქვეყანას ეს უნიკალური შესაძლებლობა აქვს. შესაბამისად ყოველ ზამთარს სკი ტურიზმის მიმართულება იზრდება, შესაბამისად შეძლებული ადამიანებიც ჩამოდიან საქართველოს შემოსვლისთვის. კი, რა თქმა უნდა, მაღალბიუჯეტურია და აქედან კიდევ ეს მიმართულება იგივე ზაფხულის პირობებშიც, რომელიც ეხება ამ საფეხმავლო ტურიზმს ან ველო ტურიზმს, რომელიც გაუვალ მიმართულებით ძალიან ბევრი ადამიანია დაინტერესებული და მათი ამ ლოჯისტიკა, მოდით ასე ვთქვათ, მათი ჩამოსვლა აქ დამატებით ხარჯებთან არის დაკავშირებული. ისინი მოდიან იმისთვის, რომ ამ რელიეფი დათქმნენ. ჩვენი მოვალეობა და რაც მუნიციპალური განვითარების ფონდის და სახელმწიფო ხარდაჭერით და სოფლიო ბანკის დაფინანსებით მოხდა ამ საბაზისო ინფრასტრუქტურის შექმნა, რომ უფრო მეტი ადამიანი იქნას მოზიდული, რათა პირველ რიგში
შეიქმნას ეს საბაზისო ინფრასტრუქტურა, მეორე გაუმჯობეს ეს უსაფრთხოება, იმიტომ რომ სათავგადასავლო ტურიზმი იცით, ცოტა უსაფრთხოებასთანაც არის დაკავშირებული და შესაბამისად ჩვენ უნდა გქონდეს ამისი მზაობა. იგივე ამ ციფრულ ფორმატში გადატანით ჩვენ და უკვე მარკირებული, უკვე ჩამოყალიბებული, რომ იცით სად იწყება თქვენი წასვლა და სად სრულდება და მიუხედავთ იმისა, რომ ეს სათავგადასავლო ნაწილი დიდათ ახლოს არის, მართვადი იყოს მათთვის და ძალიან კარგი ინიციატივები არის კიდევ ამ მიმართულებით, რაც იგივე სამაშველო ვერტფრენების შემოყვანას უკავშირდება ქვეყანაში, რაც მთლიანობაში მოლოდინს, ანუ ამ დარგით დაინტერესებული ტურისტებისთვის უფრო აღვივებს, უფრო ცვლის და ინტერესიდან გამომდინარე ჩანს, იმიტომ რომ მინიმალური ჩარევა ხდება, ხო, აი ბუნების ნაწილსაც მინდა შეიძლება, რომ აი სათავგადასავლო ტურიზმის მიმართულებით ინვესტორები ინტერესდებიან, ინვესტიციები ინფრასტრუქტურის განვითარებაში იდება, მაგრამ ეს თქვათ არის თუ არა ისეთი ჩარევა ბუნებაში, რომელიც შეიძლება გრძელვადიანად ზიანის მომტანი იყოს. ეს მეორე მხარეა, რომელიც ასევე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეზღუდვა, შესაბამისად საინვესტიციო ინტერესი ამ მიმართულებით ძალიან პატარაა, იმიტომ უკუგება ამ მიმართულებაში დიდი არ არის. თუმცა არიან ინვესტორების კატეგორია, მაგათაც როგორც ალტიჰატის შემთხვევაში, მაგრამ გავლენაზე ორიენტირებული ინვესტორები არიან, რომლებისთვისაც ეს მამოძრავებელი არის გარემოს მაქსიმალურად პრევენცია, დაცვა, მავნე გარემოებების შემცირება და ამითი უფრო ღირებულების გაზრდა. შესაბამისად, ეკომეგობრული პროექტი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ძალიან დიდი მადლობა ნიკოლოს, თემა დიდია, ბევრი თემა, ბევრი მიმართულება დამრჩა, მაგრამ საფხული აქტიურია და ბევრჯერ მოგვეწევთ ამ ბილიკებზე და საუბარი. დიდი სიამოვნებით შემოგიერთდები. ჩვენი სტუმარი იყო ალტიჰატის მართველი პარტნიორი ნიკოლო ზალავიძე. 500 Global-ის აქსელერაციის პროგრამის მე-6 ნაკადის დემო დღეს უმასპინძლა თბილისმა ღონისძიება საქართველოს ბანკისა და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს თანამშრომლობით და მხარდაჭერით გამართა. 12 კვირიანი ინტენსიური კურსის გავლის შემდეგ 5 ქვეყნის 8 სტარტაპმა საკუთარი ბიზნესი ფართო აუდიტორიას გააცნო, მათ შორის ქსელის პარტნიორებს, ბაზრის ლიდერებსა და ეკოსისტემის წარმომადგენლებს. 500 Global in Eurasia მიზნად ისახავს ხელი შეუწყოს სტარტაპების გაძლიერებასა და მათი სრული პოტენციალის ათვისებას ევროპისა და აზიის რეგიონში, მის წესმა წვდომა ყველა იმ საჭირო ინსტრუმენტზე, რაც საერთაშორისო ბაზარზე მასშტაბირებაში დაეხმარებათ. 500 Global in Eurasia-ს აქსელერაციის პროგრამა საქართველოში წელიწადში ორჯერ ტარდება. 500 Global-ი საქართველოში 2020 წლიდან ფუნქციონირებს და საქართველოს ბანკისა და ჯიტას თანამშრომლობით და მხარდამჭერით უკვე 60-ზე მეტი სტარტაპის მხარდაჭერა განხორციელდა. ასევე ხაზგასასმელი არის, რომ წლიდან წლამდე მზარდი არის საქართველოს დაინტერესება როგორც სტარტაპ ჰაბი და მზარდი არის ასევე რეგიონიდან კომპანიების მომართვიანობა და სტარტაპების მომართვიანობა. იმედია, რომ ეს ტენდენცია მომავალშიც გაგრძელდება და კიდევ უფრო მეტი სტარტაპი სარგებლებს იმ შესაძლებლობით, რასაც 500 Global-ის აქსელერაციის პროგრამას თავაზობს სტარტაპერებს საქართველოს ბანკისა და ჯიტას ხარდაჭერით. მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ინოვაციური ეკოსისტემისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც გლობალურად ტოპ აქსელერატორი არის ჩვენ ქვეყანაში, ეს მაქსიმალურად იზიდავს როგორც ინოვაციური სტარტაპების ყურადღებას, რომ საქართველოში ჩამოვიდნენ და საქართველოდან განავითარონ თავიანთი ინოვაციური ბიზნესი, რაც რა თქმა უნდა დამატებითი მნიშვნელოვანი შემატებაა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის, დასაქმებისთვის, ახალი სამუშაო ადგილების შექმნისთვის, ჩვენი ეკონომიკური დოვლათის ზრდისთვის და ამასთან ერთად კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ამ სტარტაპების საქართველოში გადმოსვლასთან ერთად ყურადღებას იპყრობს რეგიონალური ვენჩურული საინვესტიციო ფონდების და ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე რამდენიმე ვენჩურული საინვესტიციო ფონდი აქტიურად არის, ასე ვთქვათ, დაკავშირებული საქართველოს ინოვაციურ ეკოსისტემასთან, ფულსაბანდებს ქართულ სტარტაპებში, საქართველოში რეგისტრირებულ სტარტაპებში და რა თქმა უნდა, ჩვენ მაქსიმალურად მივესალმებით საქართველოს მთავრობის მხრიდან, რომ სწორედ აი ესეთი ინიციატივები, სწორედ ესეთი პროგრამები ახდენს შესაძლებლობას, რომ ჩვენ რეგიონალური ცენტრი გავხდეთ და რეგიონალური ლიდერი ვიყოთ ინოვაციურ ეკოსისტემის თვალსაზრისით. 500 Georgia several years ago with the 500 Global-ი რამდენიმე წლის წინ დაიწყეთ. მიზანი იყო, რომ ქვეყანა სტარტაპ ტექნოლოგიურ
ხაბად ჩამოგვიყალიბებიან. აქამდე მიღწეული შედეგები საკმაოდ იმედის მომცემია. ჩვენ შევძლით მოგვეწვია კომპანიები სხვადასხვა ქვეყნებიდან, რათა ჩამოვიდნენ და იმუშაონ ჩვენთან ერთად აქ საქართველოში. ზოგიერთ მათგანს უკვე აქვს წარმოუდგენელი შედეგები მომხმარებლების შემოსავლებისა და კომპანიის განვითარების თვალსაზრისით. ჩვენი სტარტაპი არის რეკრუტინგის სისტემა, რომელიც ხელოვნური ინტელექტის და თამაშის დახმარებით ახდენს შერჩევის პროცესის ავტომატიზაციას. ასეთ პროექტში და 500-ში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია იმის გამო, რომ ძალიან ბევრ ახალ რაღაცას ვიგებთ, ძალიან კარგ კავშირებს ვიღებთ და ეს ადამიანები გვეხმარებიან, რომ გავიდეთ გლობალურ ბაზარზე, რაც ალბათ სტარტაპებისთვის და განსაკუთრებით ქართული სტარტაპებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ეს პროცესი არის სამთვიანი სამუშაო რეჟიმი, რომელიც არის ძალიან დატვირთული და მოიცავს იმას, რომ მენტორები ძალიან აქტიურად გვემუშავებიან ჩვენ კონკრეტულ სიტუაციაზე, ჩვენ გამოწვევებზე, ჩვენ პრობლემებზე და ამ გზით გვეხმარებიან, რომ ძალიან სწრაფად გავიზარდოთ. როგორია ელექტროენერგიის ბაზარი რიცხვებში სექტორის ძირითადი მაჩვენებლები TBC კაპიტალმა შეისწავლა. კვლევის დეტალებს კი ენერგეტიკის რუბრიკიდან გავიგებთ. რუბრიკის ავტორი ანუკი ბატიაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად. გამარჯობა ანუკი. მოგესალმები სოფო, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. კვლევა ასახავს ელექტროენერგიის როგორც გამომუშავების, ასევე მოხმარების მონაცემებს ბოლო 1 წლის განმავლობაში. ზოგად წრილში ორივე მონაცემი გასდილია. დეტალებს კი რააჩვენა TBC კაპიტალის მიერ მომზადებულმა კვლევამ და როგორ აისახა ძირითად მაჩვენებლებზე უკვე ჩატარებული ორი აუქციონი და ელექტროენერგეტიკული ბირჟის გახსნა, ამას ჩვენი სტუმრისგან გავიგებთ. გადაცემაში გვერდება TBC კაპიტალის უფროსი ასოცირებული მკვლევარი ანდრო ალიაშვილი, მოგესალმებით ანდრო, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მადლობა დაინტერესებისთვის ჩვენი კვლევის. ანდრო, 4 ძირითადი მაჩვენებელი: გამომუშავება, მოხმარება, ფასი და ექსპორტი. ცალცალკე რო ჩავშალოთ, რა მთავარი მიგნებები გამოიკვეთა ამ კვლევაში წინა წელს ანალოგიურ პერიოდთან შედარებით? კი ბატონო, ამ კვლევაში დაფარული არის მაისის თვე, რო დავიწყოთ გამომუშავებით. ჯამურად დაახლოებით 2%-ით გაიზარდა წლიურად მაისში გამომუშავება და აქ მნიშვნელოვანი არის ჩაშლებსაც შევხედოთ, სადაც ხედავთ, რომ გამომუშავება რეალურად გაზრდილი არის მხოლოდ ჰიდროგენერაციის ხარჯზე და რეალურად თბოგენერაცია გაჩერებული იყო მიმდინარე წლის მაისში. რომ გადავიდეთ მოხმარებაზე, აქ ჩვენთვის საკმაოდ საინტერესო ფაქტორები იყო. ჯამში არის გაზრდილი დაახლოებით 6%-ით და საინტერესო არის, რომ მოხმარება გაზრდილი არის როგორც პირდაპირი მომხმარებლების, ისე საცალო მომხმარებლების ხარჯზე. ასევე თქვენ ახსენებთ, რომ კვლევაში დაფარული არის ფასი. აქ რა თქმა უნდა ჩვენ ვეხებით მხოლოდ საბალანსო ფასს და საბალანსო ფასის შემთხვევაში საკმაოდ დიდი ეფექტი ქონდა იმპაქტს, რომ მაისის თვეში უკვე აღარ იყო თბოგენერაცია, რომელიც საკმაოდ ძვირად ღირებულ გაზს მოიხმარს. ამიტომ საბალანსო ენერგია თვე-თვეზე რომ შევადაროთ, ან მაისის თვე რომ შევადაროთ აპრილის თვეს, შემცირებული არის. და მეოთხე ნაწილი, რაც დაფარული გვაქვს კვლევაში, ეს არის ექსპორტი. და აქ საინტერესო არის, რომ მიუხედავად თურქეთის ბაზარზე დასტაბილურებული ფასებისა, წლიურად არის ზრდა მაინც. მოცულობებში რომ შევხედოთ, არის დაახლოებით 29%-იანი ზრდა წლიურად მაისის თვეში, თუმცა ეს დასტაბილურებული ფასები გარკვეულწილად ეფექტი ქონდა მიღებულ შემოსავალზე და მიუხედავად ამ 30%-იანი ზრდის ამოცულობაში, თანხაში გამოსახულად დაახლოებით 15%-იანი კლება იყო წელიწადზე. თქვენ ამ კვლევებს ხშირად დატარებთ, თუმცა აი 1 ივლისიდან უკვე ელექტროენერგეტიკული ბირჟის გახსნა არის დაანონსებული. რა მოლოდინები გაქვთ, იმიტომ რომ თქვენ კვლევაში ამაზე ალბათ მომავალ კვლევებში განსაკუთრებულ აქცენტს გააკეთებთ? ბირჟესთან დაკავშირებით ამ ეტაპზე მოლოდინების შექმნა ცოტა რთული არის იმ ფაქტორიდან გამომდინარე, რომ ბოლო ინფორმაცია რაც გვაქვს და ამ ეტაპზე როგორც იხსნება არის ნებაყოფლობითი. ანუ რეალურად არ ვიცით წინასწარ და საკმაოდ რთული არის იმის გათვლა, რა დოზით მოხდება მონაწილეობა. ანუ ჯამურად მოთამაშეები რომ შევაფასოთ როგორც გამომუშავების ისე მოხმარების მხარეს, რთულია იმის გათვლა ამ ორივე ნაწილიდან რა რაოდენობით მოთამაშეები იქნებიან წარმოდგენილები. ამიტომ უმჯობესი იქნება რომ დავევოდოთ ალბათ ფაქტორსაც შევაფასებთ და საინტერესო იქნება პირველი რამდენიმე თვე
და მოლოდინი ალბათ შეგვიძლია ის ვიქონიოთ რომ ამ პირველი თვეების განმავლობაში როგორც ჩვენი მკვლევარების ისე ბაზრის მონაწილეების მხრიდან მოხდება დაკვირვება დაფიქსირებულ ფასებზე და შემდეგ უკვე შევძლებთ რაღაც გარკვეული მოლოდინების შექმნას ჩვენს ორი აუქციონი რომელიც ჩატარდა ბოლო პერიოდის განმავლობაში და საუკუნის პროექტი წყალქვეშა კაბელი. აი თქვენი როგორც მკვლევარის გადმოსახედა გარკვეული პროგნოზის დონეზე თუ გაქვთ ერთგვარი გათვლა გაკეთებული წყალქვეშა კაბელის პროექტის განვითარების შემთხვევაში და ამ ორი აუქციონის შედეგების შედეგად როგორ ეს რა ცვლილებებს გამოიწვევს და როგორ აისახება ეს გამომუშავებაზე? თანხვედრაში არის. ერთ-ერთი ერთად მაჩვენებელზე ჩვენი სექტორის. თანხვედრაში არის ეს ორი კომპონენტი ერთმანეთთან, რადგან ერთის მხრივ შავი ზღვის კაბელი ზრდის მოთხოვნას ჩვენს ელექტროენერგიაზე და მეორეს მხრივ თუ არ დაემატა ახალი სიმძლავრეები, რეალურად ამ ეტაპზე რა სიმძლავრეებიც ყვა ადგილობრივ მოთხოვნას ვერ აკმაყოფილებს სრულად და წარმოუდგენელი არის ამ დამატებითი პოტენციალისათვისება. და სწორედ აქ შემოდის უკვე ეს ორი აუქციონი, რომელიც ჩვენი აზრით საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ამ ეტაპზე და PPA-ის მორატორიუმის შემდეგ შეჩერებული გარკვეულწილად შეჩერებული ინვესტიციების გაცოცხლება უნდა გამოიწვიოს წესით, რადგან ეს ფასზე შეთანხმება სწორედ ის ფაქტორი არის, რაც საკმაოდ დიდწილად განაპირობებს ინვესტიციებს სამ სექტორში. დიდი მადლობა ანდრო, მეგისრებს წარმატებებს და გასდილ ციფრებს ველოდებით შემდეგ კვლევებში. საფო მე დღეს ამით გემშვიდობებით. ენერგეტიკის სექტორში მიმდინარე მნიშვნელოვანი ამბები ჩვენ მომავალ კვირას შეხვდებით. საქართველოს ეროვნულ ნაკრებს კი უსურვებთ გამარჯვებას 30 ივნისის შეხვედრაში. დაველოდოთ კიდევ ერთ გამარჯვებას, ამ კი დიდი მადლობა ერთი კვირით დაგემშვიდობები. ჩვენ კი ტრადიციულად გამოშვების ბოლოს გაგაცნობთ როგორია ეროვნული ვალუტის გაცვლითი კურსი. ლარი ყველა ვალუტასთან გაუფასურდა, რომელსაც ახლა ჩამოგითვლით, დეტალურად კი ოფიციალური გაცვლითი კურსი ასეთია. 1 ამერიკული დოლარი 2.93 თეთრი ღირს, ევრო 3.03 თეთრი. 1 თურქული ლირის ფასია 9 თეთრი, 100 რუბლი კი 3.31 თეთრი ვაჭრება. აზერბაიჯანული მანათი 1.67 თეთრი. 1000 სომხური დრამი 7 ლარი და 30 თეთრი. ბიზნესი რუსთავიორზე ამით დასრულებულია, შევხვდებით მომავალ კვირას. თქვენ კიდევ ერთხელ რუსთავიორზე.